Ქვეყანაში ეპიდემიური ისე მძიმეა, ინფიცირების შემთხვევები ყოველდღიურად მატულობს, ჯანდაცვის სექტორში კი საწოლების მარაგი მცირდება. Პანდემიის დაწყებიდან პირველად საქართველოში პირველი საველე ჰოსპიტალი სრულმზადყოფნაშია. Სახელმწიფო უარესი სცენარისთვისაც ემზადება, თუმცა იმედია პაციენტების მართვა კლინიკებში გაგრძელდება და საველე ჰოსპიტლის გამოყენების აუცილებლობა არ დადგება. Რაც შეეხება სტატისტიკას, ბოლო 24 საათში კორონავირუსის თითქმის 6000 ახალი შემთხვევა გამოვლინდა, გარდაიცვალა 49 ადამიანი, მათ შორის ორსული ქალი. Ნინო არღვლიანი გვეტყვის უფრო მეტს პირდაპირ ეთერში. Levan, 24-დღიანი მკურნალობის შემდეგ 30 წლის ფეხმძიმე ქალი COVID-თან ომში დამარცხდა არსებული ინფორმაციით. Ეს მის ოჯახში ერთადერთი ტრაგედია არ არის, ვინაიდან რამდენიმე დღის წინ COVID-19-ით გარდაცვლილი ქალის მამაც გარდაიცვალა. COVID-სტატისტიკა სულ უფრო და უფრო მძიმდება, მათ შორის მზარდია COVID-ინფიცირებულთა რაოდენობა და სწორედ ამის გამო სახელმწიფოს უკვე მზად აქვს თბილისში საველე ჰოსპიტალი, რომელიც დღეს ჯანდაცვის მინისტრმა დაათვალიერა ეკატერინე ტიკარაძემ ხაზგასმით თქვა, რომ ამ ეტაპზე ასეთი სივრცის გამოყენების აუცილებლობა არ დგას, თუმცა თუკი ეპიდვითარება ქვეყანაში კიდევ უფრო დამძიმდება, პაციენტებს სწორედ ამ საველე ჰოსპიტალში გადაიყვანენ. ჯანდაცვის სამინისტროს პირველი პირები აცხადებენ, რომ არც ის არის გამორიცხული უახლოეს პერიოდში ასეთი ჰოსპიტლები რეგიონებშიც გაჩნდეს. Zardi COVID statisticii paralel urat magalia COVID-is mskhverpta raodenobat bolo 24 saatchi medikosebma 49 patsientis gadarchena ver shezles matchoris virus 7 tvis pheghmdzime mskhverpla romelits Bokerias klinikashi msubuki simptomebit 3 kwiris tsin sheiqvanes 30 tsmis khalis mdgomareoba mkurnalobis paralel urat damdzimda da 13 agustodan is reanimatsiashi martvits untkvaze iqo pheghmdzime ებში დელტა შტამი განსაკუთრებით აგრესიულად მიმდინარეობს და მდგომარეობა გაართულა იმანაც, რომ გარდაცვლილი აცრილი არ იყო. Gardasul Kalbatoni are o atsrili, am tavisi sakme gaaketa, ese tsudi roli itamasha mimartulebit, naqopis gulis tsema gacherda, საღამოს უკვე დაუმძიმდა ზოგადი მდგომარეობა, განუვითარდა ეგრეთ წოდებული მულტი ორგანული დისფუნქციის სინდრომი. გოგონას ორგანიზმმა ბევრი ვერ გაძლოდა, დღეს დილით სამწუხაროდ დაფიქსირდა ბიოლოგიური სიკვდილი. მატულობს ინფიცირების შემთხვევები და კლინიკებში მცირდება საწოლების რაოდენობა. Pacientebis mtsire periodit daqovnebas gegmavt chven am savele pirobebshi da garkveuli stabilizatsiis shemdeg da shemdeg upe hospitalur sektorshi adgilebis gantavisuklebis shemdeg isini gadaqvanilebi ikhnebian ratmaunda hospitalshi. ჯანდაცვის მინისტრმა დღეს ოლიმპიურ სოფელში გახსნილი საველე ჰოსპიტალი დაათვალიერა. ეკატერინე ტიკარაძე ამბობს, რომ რეზერვებს ქვეყანა გადაუდებელი აუცილებლობის შემთხვევაში გამოიყენებს. თუმცა თუ საველე ჰოსპიტლის კარი გაიღება, იქ პაციენტები სრულფასოვან და ხარისხიან სამედიცინო მომსახურებას მიიღებენ. მზადაა საწოლების სასუნთქი აპარატები და სპეციალურად მოწყობილი ტაბლო, რომელზეც მედიკოსები პაციენტების მდგომარეობას და აკვირდებიან. ინფიცირებულებზე იზრუნებენ კვალიფიციური მედიკოსები, მათ შორის იქნებიან სამედიცინო უნივერსიტეტის დამამთავრებელი კურსის სტუდენტებიც. Ექიმებს საშუალება ექნებათ, რომ მომსახურება გაუწიონ როგორც საშუალო სიმძიმის, ასევე მძიმე პაციენტებს, ვინაიდან მოწყობილი არის ინტენსიურის და რეანიმაციის ტიპის საწოლები. საველე ჰოსპიტალი დღეიდან მზად არის უკვე პაციენტების მისაღებად, თუმცა რა თქმა უნდა ჩვენ მაქსიმალურად ვეცდებით, რომ დავრჩეთ არა საველე პირობებში გადმოვინაცვლოთ, არამედ დავრჩეთ ჰოსპიტალურ სექტორში და ყველა პაციენტმა მიიღოს ოპტიმალურად მომსახურება ჰოსპიტალურ სექტორში, ვინაიდან ზუსტად ვიაზრებ, თუ რამხელა ემოციურ სტრეს წარმოადგენს ეს პაციენტისთვის, ვინაიდან საქართველოში მსგავსი ფორმატის ჰოსპიტალი არასდროს გაშლილი არ ყოფილა იმ საომარ პირობებშიც კი, რომელიც საქართველოს არაერთხელ ქონია. Მე ვაიმედებ პაციენტებს, რომ არ ამგონია, რომ პაციენტი აქედან უკმაყოფილო გავიდეს. იმეც ვაძლევ, რომ ყველანაირად გაუწევთ შესაბამის დახმარებას. Პირველი საველე ჰოსპიტალი მზადაა თბილისში და საჭიროების შემთხვევაში მსგავსი სივრცეები მოეწყობა სხვა რეგიონებში. მთელი ქვეყნის მასშტაბით ინფიცირების შემთხვევების გავრცელების ტემპები კვლავ მაღალია, სტაბილიზაციის ნიშნები კი ჯერ არ ჩანს.
ჯერჯერობით სტაბილიზაციის ნიშნები არ არის არც ერთ რეგიონში, რაც კიდევ ერთხელ მიუთითებს პრევენციული ზომების ზედმიწევნით მკაცრად დაცვის აუცილებლობაზე. კახეთში არის გააქტიურებული, იმერეთში, ქვემო ქართლში და ქართლში. აი ეს არის ის რეგიონები, სადაც დღეს მეტად აქტიურად ხდება ჰოსპიტალური სექტორის მობილიზება. ჯერჯერობით საველე ჰოსპიტლები არის თბილისში, თუმცა რა თქმა უნდა, გეგმა არსებობს იმისთვის, რომ თუ საჭირო იქნება, შესაძლებელია სხვაგანაც ამის გაკეთება. Ბოლო რამდენიმე თვეა ქვეყანაში COVID სტატისტიკა საგანგაშო ციფრებს აჩვენებს. 6000-მდე ინფიცირებული, 59 გარდაცვლილი. Ეს მხოლოდ ბოლო 24 საათის სტატისტიკა. ჯამში COVID-ს ქვეყანაში 6500-ს 32 მსხვერპლი ხავს.